ერთი დღე დარჩა ბალეტის საერთაშორისო ფესტივალის დაწყებამდე და განსაკუთრებული დასები ჩამოდის საოცარი ვარსკვლავები და ასევე აღსანიშნავია ის ვარსკვლავები, რომლებიც ქართველები არიან, მაგრამ სხვადასხვა ქვეყნებში მოღვაწეობენ საკუთარ დასებთან ერთად ჩამოდიან და ძალიან საინტერესო პროგრამა აქვს ლევანდელ ბალეტის საერთაშორისო ფესტივალს და ქეთევან ბუდაღაშვილი მივიდა ოპერისა და ბალეტის თეატრში და ქალბატონ ნინო ანანიაშვილთან ერთად ახლა ჩაგვერთვება და მოგვიყვება საწავიდეთ რა ვნახოთ და რომელ განსაკუთრებულ წარმოდგენას დავესწროთ. ქეთევან, გამარჯობა. Მოგესალმებით, მინდა რომ ასე დავიწყოთ დღევანდელი ჩართვა და წაგიკითხოთ, რას წერდა აკაკი ხორავა წლების წინ. ბალეტმა ოტელო მისმა შთამაგონებელმა მუსიკამ, შესრულების მაღალმა უსტატობამ, გონივრულად გააზრებულმა მხატვრობამ სახელოვანი ფურცელი ჩაწერა ქართული საბალეტო ხელოვნების ისტორიაში. ეს ბუნებრივიც არის, ამ სპექტაკლის ავტორები არიან ხელოვნების გამოჩენილი ოსტატები ვახტანგ ჭაბუკიანი, სოლიკო ვირსალაძე და ალექსი მაჭავარიანი. Და სიმბოლურია, რომ თქვენ ახლა სცენაზე სწორედ ოტელოს გენერალურ რეპეტიციას ხედავთ, რომელიც დაახლოებით ერთი წლის წინ 65 წლის შემდეგ დაბრუნდა ამ სცენაზე და ამისთვის მადლობა უნდა გადავუხადოთ ნინო ანანიაშვილს, რომელსაც წარდგენაც არ სჭირდება, მე ასე ვფიქრობ და ჩვენი მაყურებელიც. Და მეთანხმება, ის რა თქმა უნდა ესწრება გენერალურ რეპეტიციას და ძალიან დატვირთული გრაფიკის მიუხედავად არის ჩვენთან ერთად და გმასპინძლობს და მადლობა თქვენ ამისთვის. პირველ რიგში გკითხავთ განწყობის შესახებ. როგორ ხართ, იმიტომ რომ ერთი დღე რჩება ფაქტობრივად ცეკვის დღესასწაულამდე, იწყება თბილისის ბალეტის საერთაშორისო ფესტივალი. Როგორ ხართ, როგორ მიდის მზადების პროცესი და მღელვარებამ თუ იმატა? Რასაკვირველია, აი ბოლო დღე არის ყველაზე სანერვიულო დღე. მიხარია, რომ ჩვენთან ერთად ამ სპექტაკლს იცეკვებს ლაშა ხოზაშვილი, ნინო მათიაშვილი, ჩვენი მოქალაქენი, ჩვენი ქართველები, ჩვენი თეატრის წარმომადგენლები, რომლებიც დღესდღეობით ბოსტონ ბალეტში მოღვაწეობენ, სოლისტები გახლავთ და ჩამოვიდნენ სპეციალურად ამ ფესტივალისთვის. მათთვის არის ეს პრემიერა. ჩვენ ყველანი ჩართულები ვართ. ბოლო აი ამ ხმებზე ვგიჟდები, როდესაც ორკესტრი ეწყობა. მაესტროს უკვე მზად არის, ჩვენც მზად ვართ. ისათვის რომ გენერალური რეპეტიცია დღეს ჩაიაროთ და შემდეგ უკვე გვექნება დონ კიხოტი, შემდეგ გვექნება უკრაინელების სპექტაკლი, არაჩვეულებრივი ჩამოდის ნაციონალური თეატრი, რომელიც არ ყოფილა ჩვენთან დამოუკიდებლობის მიღების შემდეგ, ესე ძალიან მნიშვნელოვანია და არაჩვეულებრივი სპექტაკლები ჩამოაქვთ. აი საუკეთესო ქორეოგრაფების, როგორიც არის ჯონ ნოემაერი, ასევე ჩამოდის ამ დღეს იცეკვებს ალესანდრა ფერი, ბალერინა ასოლუტა იტალიელი, რომელიც მე ძალიან დიდი ხანი მინდოდა ჩამომეყვანა, მაგრამ აი ვერაფერს ვერ მოხერხდა მისი ჩამოსვლა. მარსელო გომესთან ერთად შეასრულებენ ულამაზეს ნაწყვეს ბალეტიდან ქორეოგრაფის პრეჟლოკაჟის. ძალიან ბევრი რაღაცა მაყურებლისთვის იქნება პირველად იმ ქორეოგრაფების ბალეტები, რომელიც ჩვენ მაყურებელს არ უნახია. ასევე ჩვენებიც უფრო ვრცლად რომ ჩამოვუთვალოთ ჩვენს მაყურებელს, მართლაც დღეს ორკვირიანი დღესასწაული იწყება თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე და ველოდებით მსოფლიო ბალეტის ვარსკვლავებს. რომელი ქვეყნიდან იქნებიან წარმოდგენილი საბალეტო დასები და ბალეტის ვარსკვლავები? აი წელს ალბათ ყველაზე მასშტაბური იქნება ეს ბალეტის ფესტივალი. მართლა მინდა მადლობა გადაუხადო ყველა ჩვენ სპონსორს და პირველ რიგში საკულტურო სამინისტროს და მათი მხარდაჭერით მოხდა ამის განხორციელება. მე უკვე იგივე ამერიკის საელჩო. აი ეს ხალხი ვინც არის ჩვენთან აი ამ ფესტივალზე მრავალი წლის განმავლობაში და ეხლაც განსაკუთრებით ესეთ დახმარებას გვიწევს. სხვანაირად ასეთი მასშტაბის ფესტივალის ჩატარება შეუძლებელი იქნება. ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ამ ფესტივალზე ჩამოყვავს არა მარტო სტუმრები, აი როგორც გესტ არტისტი არა, რომლებიც მარტო ადედეს და საკონცერტო გალა პროგრამაში იცეკვებენ. არავით ყოველთვის ვცდილობ, რომ ერთი დასი მაინც ჩამოვიყვანოთ, ვინც იქნება ეს წარმომადგენლობა. ჩვენი ყო ესე ენდიტი ჩამოვიყვანეთ, მეორე მე კორეელები იყვნენ, იტალიელების დასი იყო და წელს აი ეს აქცენტი გვაქვს ჩვენ უკრაინის ნაციონალურ ბალეტზე. ასე უნდა ვთქვათ აუცილებლად, რომ 155-ე საიუბილეო სეზონი სამწუხაროდ მათ ჩაატარეს ომის პირობებში, ხო? ძალიან რთულ პირობებში არიან და მე მიხარია, რომ მაინც დასი გადარჩა, მაინც დასი მუშაობს იმისათვის, რომ საერთოდ ძალიან კარგი სკოლა აქვს და ძალიან მაღალი დონის მოცეკვავეები არიან. უბრალოდ აი ესეთ რთულ სიტუაციაში მაინც აგრძელებენ თავის პროფესიას და ასევე ჩვენთან ჩამოდიან, რომ ეს ყველაფერი გვაჩვენონ. გარდა მაგისა, გვექნება ჟიზელის სპექტაკლი, სადაც ჩამოვა ალინა კოჟოხარო, ეს უკვე როიალ ბალეტის მოცეკვავეები არიან, დღევანდელი ვარსკვლავები. ასევე პოლონეთის ნაციონალური თეატრი, სომხეთის ნაციონალური თეატრი, კიდე ჩამოდის ფილადელფიას ბალეტიდან მოცეკვავეები.
ბიჭები იცეკვებენ ესეთ ვილდონის პირულად ვილდონის ბალეტს, ასევე ჩამოდის საფრანგეთის მონტე კარლოს ბალეტი იცეკვებენ კრისტოფერ მაიოს ნაწყვეტებს. Ну, არ ვიცი, მე მგონი ახლა ვარსკვლავთ ჩვენი თბილისის ოპერის და ბალეტის თეატრის ჩვენი ჩვენი მთელი დასი თავისი სოლისტები და ნუ ორკესტრით და საერთოდ მთელი თეატრი ვართ ჩართული. Ყველას მინდა დიდი მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ ეს არის მთელი ჩვენი სეზონის მუშაობა და არა მარტო ეხლა ფესტივალის მუშაობა. კარმენა ბურანათი დავხურავთ 8-9 ივლისს, ხო, თორცდება. სადაც ასევე ჩვენი მაესტრო ზაზა აზმაიფარაშვილი უდირიჟორებს ამ სპექტაკლს. ეს იყო ჩვენი ბოლო წარმატებული პრემიერა და მე ცხრაში კიდე გვაქვს სურპრიზები, გალა დინერი, გალა ვახშამი, ასევე თეატრში, სადაც ასევე პატიჟები ჩვენ ბალეტის მოყვარულებს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც სურვილი აქვს ჩვენთან ერთად გაატაროს ეს საღამო. დიდი მადლობა. უნდა გავიქცე რეპეტიცია გვერდით. აბადროებით, წარმატებები, თქვენ წარმატებები ფესტივალის ყველა მონაწილეს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. ესე იგი, რომ ხვალიდან 28 ივნისიდან 9 ივნისის ჩათვლით ფაქტობრივად ორკვირიანი ფესტივალი და ცეკვის დღესასწაული გამართება თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე. არიან აქ უკვე მსოფლიო ბალეტის ვარსკვლავები და რაც მთავარია, არიან მოწვეული ქართველი მოცეკვავებიც, რომლებიც ძალიან წარმატებით მოღვაწეობენ სხვადასხვა თეატრში და მე მგონი არ უნდა გამოტოვოთ ეს დღესასწაული. Мадлоба თქვენ ყურადღებისთვის, როებით. მადლობა, ჩვენ აუცილებლად დაველოდებით ამ არაჩვეულებრივ წარმოდგენებს და დარწმუნებული ვარ, დიდი სიამოვნება ველოდება ყველასვისაც ბალეტი უყვარს ესეთ საოცარი დადგმების ხილვით.